ჩემი და პირველ რიგში მიუსამძიმ რომ ჩვენი გმირ ჯარისკაცს ოჯახს ალე გოგრიგალაშვილის გრიგოლაშვილის ოჯახს ახლა რაც შეეხება თავდაცვის მინისტრს ვებ გვერდზე ატვირთულ იმ სტატიას ამარზენ სტატიას ეს იყო ჩვენი ჯარისთვის ზურგში დანის ჩარტყმა მორალურად გატეხვა ჩვენი ჯარის ჩვენი მებრძოლები ბიჭების რომელიც იბრძვიან იქ უკრაინაში სადაც გადის დღეს ფრონტის ხაზი ისინი იბრძვიან ჩვენი დამოუკიდებლობისთვის ჩვენი მომავლისთვის რა თქმა უნდა იცავენ უკრაინის ტერიტორიას და აგრეთვე საქართველოს იცავენ ჯანილიძეს ეს განცხადება რაც იყო ატვირთული მე დარწმუნებული ვარ ჩვენი ორგანიზაცია დარწმუნებულია რომ ეს პირადად მისი ანუ ეს იყო დავალება მიცემული მისთვის ზემოდან მოდის ეს კრემლიდან კრემლი გადასცემს შუშის სახლი გადასცემს მთავრობის კანცელარიას და ისინი გადასცემენ თავდაცვის სამინისტროს ეხლა მათ უნდა გადააბრალონ ეს ყველაფერი ვიღაცას ანუ თავის პრეს სამსახურის წარმომადგენელს თუ ვიღაც არ შეიძლება ეხლა ესე თქვენ წარმოგიდგენიათ რომ ვიღაც დამლაგებელმა ატვირთა ეს სტატია ჩვენ ამის არ გვჯერა. შიგნით არიან ჩანერგილები სამწუხაროდ მაგ სამინისტროში, კაკებს და გრუს აგენტები. მაგალითად მოადგილე თავდაცვის მინისტრის მოადგილე არის ბურჯანაძის პარტიის წევრი. როცა ბურჯანაძის პარტიის წევრი გეყოლება თავდაცვის სამინისტროში და არა მარტო თავდაცვის სამინისტროში, ჩვენ ვიცით რომ რამოდენიმე სამინისტროში ეს სოფლის მეურნეობის მგონი და კიდე რომ ზუსტად ვერ გეტყვი დანარჩენებს, მაგრამ იქ არიან ბურჯანაძის პარტიის წევრები. რომელიც კეთრად არიან პრორუსული პარტიის წარმომადგენლები, ანუ პრორუსული იდეის გამტარებლები. ეხლა ესეთი ხალხი რო გეყოლება უწყებაში, რა თქმა უნდა, იქ ყველა მცდელობა იქნება, რომ ჩამოშალონ ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი და დაასუსტონ ჩვენი ქვეყანა. მაგრამ თავი რა არის, რომ ეს ყველაფერი ეს მოდის ზევიდან. ზევიდან ვინა ერთადერთი ადამიანი აქ საქართველოში არის პირველი მოქალაქე, რომელიც საქართველოს მოქალაქე არც არის, უცხო ქვეყნის მოქალაქე, ეს არის ბიძინა ივანიშვილი. იქედან მოდის ყველა დაკვეთა. ანუ დანარჩენები არიან შემსრულებლები. ჯანელიძე, ანუ მან უნდა გამოვიდეს ტელევიზიით, დღეს უნდა გამოვიდეს ტელევიზიით. არ ამგონია რომ მაგან გააკეთოს განცხადება გადადგომაზე, მაგრამ ჩვენი ორგანიზაცია მოითხოვს რომ დაუყოვნებლივ გამოვიდეს ტელევიზიით, საჯაროდ მოიხადეს ბოდიში ქვეყნის წინაშე და ეგრევე გადადგეს. გადადგეს მარტო თვითონ კი არა, თავისივე მოადგილეების გაიყოლოს თან. მედია ჯანილიძე არის 2000 წლიდან უშიშროების სისტემაში მუშაობს, დაწყებული აქვს ოპერატიული მუშაკიდან და ასული არის მას გავლილი აქვს ეს საფეხური, ყველა საფეხური დამთავრებული დღეს ბოლოს თავდაცვის მინისტრობამდე, ამაზე იმიტომ ვამახვილებ ყურადღებას, რომ მედია ჯანელიძე არ არის ვიღაცა რიგითი უბრალოდ გაუნათლებელი პიროვნება, რომელმაც არ იცის როგორ მოქმედებენ უშიშროების სამსახურები. პირდაპირ მინდა ვთქვა, რომ მედია ჯანელიძე დღეს არის შემსრულებელი რუსეთის დავალების ჩემი ღმარწმენით. მან შელახა მონდირი. შელახა ყველა ჯარისკაცის ღირსება აბსოლუტურად. და მისი არ და აი ამ ჩვენი მოთხოვნის არ და თუ არ მოხდება ჩვენი მოთხოვნის დაკმაყოფილება, ამას მიეცემა მწვავე რეაქცია. მე გეტყვით, რომ აქციები არ გაჩერდება მისი გადადგომის მოთხოვნით. და კიდევ ერთი, როგორც ბატონ მაგელამ აღნიშნა, აუცილებლად უნდა მიყვნენ მას თავისი მოადგილეები. ჩვენ ვაპირებთ აქციის გამართვას კანცელარიასთან 5 საათზე, რომელსაც შემოურთებიან სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები. ამას მიეცემა პერმანენტული ხასიათი და მერწმუნეთ, რომ არ ჩვენი ორგანიზაცია არ გაჩერდება, სანამ ჩვენი მოთხოვნა დაკმაყოფილებული არ იქნება და სანამ მინდია ჯანელიძე თავის მოადგილეებთან ერთად ბურჯანაძის თუ ყველასთან ერთად არა, ბურჯანაძის პარტიის წარმომადგენელზე მაქვს საუბარი, აი მოადგილესთან ერთად სანამ არ გადადგება. გაიყოლოს ეს გუნდი და წავიდეს, დაასვენოს და ნუაყენებს ქართულ ჯარისკაცებს შეურაცხყოფას და ქართულ მონდირს ნუაყენებს ჯარისკაცის მონდირს შეურაცხყოფას. აი ეს მინდა და მეთქვა მოკლედ და დანარჩენს მოგახსენებ გუგუები ცოტა გძლად.
მთავარი არგუმენტი ის არის, რომ ბატონმა მინისტრმა მიაყენა შეურაცხყოფა ყველა მებრძოლ ადამიანს, აბსოლუტურად ყველა მებრძოლს. რა თქმა უნდა, გენაცო, მე იმიტომ ვახსენე მისი გავლილი გზა 2000 წლიდან. ის მუშაობდა სპეცსამსახურებში. დამიჯერეთ, ის არ არის დილეტანტი. რო ეს რაღაცა შეცდომა მომხდარიყო, ეს იყო სპეციალურად გათვლილი და დაგეგმილი აქტი, მაამებლური, რუსეთისთვის მაამებლური აქტი, რაც გააკეთეს, აი ეს განცხადება, რომელიც მე სამარცხვინოდ ადგენენ წაშალეს მეორე დღესვე თავიანთი გვერდიდან. ეს იყო უბრალოდ დაკვეთა, რომელიც მოდის კრემლიდან. ძალიან მარტივად არის საქმე. ესენი არიან კრემლის აგენტები, რომელიც ასრულებენ კრემლის დავალებას, და საქართველოში ვინც არის კრემლის აგენტურის მამა და მარჩენალი არქიფოსეთური, ყველამ ვიცით, აგერ ზის თაცმინაძე შუშის სკოლაში გამოკეტილი. მინდა კიდევ ერთხელ თქვა, რომ ნაციონალური მოძრაობიდან ჩვენი ორგანიზაცია არ ფინანსდება და არანაირი კავშირი არ გააჩნია ფინანსური დამოკიდებულება ნაციონალურ მოძრაობასთან, მაგრამ მე პირადად ნაციონალური მოძრაობის წევრი ვარ და ჩვენი ორგანიზაციის უმეტესობა არის ნაციონალური მოძრაობის წევრი. ეს უბრალოდ მინდოდა, იმიტომ რომ არასოდეს იყო ჩემი წინა ბრიფინგის სიტყვები აღქმული და მოყვა სხვადასხვა გამოხმაურება, რომ ჩვენი ორგანიზაცია დაპირისპირებულია ნაციონალურ მოძრაობასთან და ასე შემდეგ, ასე რომ დაანებონ ამ ილუზიებს თავი. მინდა გამომეხმაურო და ჩემი აღშფოთება გამოვხატო თავდაცვის მინისტრის განცხადებაზე. ყველამ ძალიან კარგად ვიცით რა განაცხადა მინისტრმა, მაგრამ მისი თქმით, სამშობლოს გმირის ალექსანდრე გრიგალაშვილის სიკვდილი წინა მთავრობის ბრალია. ეს ფაქტი შეურაცხყოფას აყენებს ყველა იმ ჯარისკაცს, რომელიც როგორც საქართველოს, ასევე უკრაინას, ერაყსა და ავღანეთში საქართველოს დამოუკიდებლობას იცავენ. მისი განცხადებით, წინა მთავრობა გზაკვალ სურევს იმ ჯარისკაცებს. შეუძლებელია გზაკვალი იმის არევაში, თუ რომ ვერ გავარჩიოთ მტერი რომელია. ჩვენი მტერი კი რუსეთია. ხალხმა ძალიან კარგად იცის, ვინ არის მტერი. უკრაინა საქართველოს აფხაზეთის ომში ძმურად დაუდგა. და მინისტრმა ამ განცხადების სრულად ეს უკრაინელი ხალხი შეურაცხყო. ბატონმა არჩილმა კარგად ჩამოაყალიბა და დააკონკრეტა, თუ რატომ უნდა გადადგეს მინისტრი. მე მინდა უბრალოდ ჩემ მეგობრებს, ასევე თბილისში მაცხოვრებლებს მოუწოდო ხვალინდელ აქციაზე წამოსვლა. ეს არ არის ხალხო, მარტო ჩვენი, რატომღაც გონიათ, რომ მარტო რაღაც ნაწილის გადასაწყვეტი. არა, უნდა ადგეთ სახლებიდან, წამოხვიდეთ ამ აქციაზე, რადგან აქ უკვე თქვენი ბედი წყდება. ორგანიზაცია ჩვენი გზა начала акцию, благотворительную акцию в поддержку солдат Украины. И более подробная информация выложена на нашей официальной странице Facebook ჩვენი გზა. Также хочу сказать то, что завтра у нас в 5 часов вечера у государственной канцелярии пройдет акция, которая из сегодняшней темы имеет суть отставки министра обороны. Всех желающих, всех неравнодушных к этому событию мы ждем завтра на акции. Спасибо.